მდინარე რიონის პირას მდებარეობს საქართველოს უძველესი ქალაქი ქუთაისი, დადუმებულა ბაგრატის ტაძრის ნანგრევები. რამდენი დიდები, რამდენი ბრძოლის მოწამეა მისი 1000-სლოვანი კედლები. ქალაქის ბაღს ამშვენებს აკაკის ძეგლი. სტუმს მგოსანი, მაგრამ ხალხში ცოცხლობს მისი უკვდავი სიმღერა. შვენიერო ქუთაისო, სავარდო და სამაისო. ქუთაისი ჩვენი ეროვნული კულტურის ერთ-ერთი თვალსაჩინო კერაა. ახალკადრებს უზრდის სამშობლოს ადგილობრივი პედაგოგიური ინსტიტუტი. დიდი მუშაობა ტარდება ქალაქის კეთილმოსაწყობად. ქუთაისის მშრომელნი ნებაყოფლობით გამოსულან, რომ ადგილობრივ კომუნალურ მეურნეობას დაეხმარონ ახალი წყალსადენის გაფორმებაში. ქუთაისი მალე ექნება თეატრის ახალი შენობა. რესპუბლიკის სახალხო არტისტი დოდო ანტანი დასვენების დღეებში აქ ხშირად მოდიან დასახმარებლად სხვა მსახიობები. იყო ბერლინის აღების წინათვლილი. საყოველთაო სახალხო ზეიმი ჩატარდა ქუთაისში გამარჯვების წლის 1 მაისი. ელადის სურათებით, არისფერი დროშებით, გაზაფხულის ცოცხალი ყვავილების თაიგულებით მოეფინა ქუჩებს საბჭოთა ახალგაზრდობა. არიან ქუთაისის ხელმძღვანელი ამხანაგები. სამშობლოსა და სტალინისადმი უსაზღრო სიყვარულის შთააგონებს ამ ბედნიერ ახალგაზრდობას ისწავლონ ღიაცე, მოიპოვონ ნებარე პატრიოტების სახელი. მოდის მომავალი თაობა, მოდის ჩვენი ქვეყნის სიცოცხლე და სიხარული. მუდამ სავარდო და სამაისო ხარ საქართველო, ხარ ქუთაისო.